გამარჯობა მეგობრებო, ჩემს განწყობას ალბათ ყველაზე მეტად აი ეს ვიდეო გამოხატავს ეხა ამ მომენტში. Аже ვერც გაუბრაზდი შენზე. შვილებს ფიცა ვარ, პროსტა მეწყინა. ხო და არ ვიცი რა უნდა ვთქვა. პირველ რიგში ერთ რამეს ვიტყვი რომ ბოდიშ გიხდით რომ წინა თამაშზე ვერ ჩავწერე ვიდეო ეგ ვიღაცამ დამიკომენტარა რომ იქნება ბრედლის და დოკუს დუელზეც გითხრაო რაღაცაო და რა უნდა გითხრათ. სამწუხაროდ დოკუმ დაჩაგრა, არა მარტო ბრედლი, არამედ პრინციპში მთელი დაცვა და ჩვენ იმედი გვქონდა რა თქმა უნდა რომ ბრედლი უფრო ფრთაშესხმული იქნებოდა და უფრო ენერგიული იქნებოდა იმ თამაშის მერე რაც რეალთანაც ჩვენა, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოვიდა ეს ამბავი და რაღაცნაირად ოპტიმიზმის საფუძველი თითქოს იყო მაინც ცუდ ფორმაში ვიყავით სიტისთან წაგებული მატჩი მაინც და მაინც დიდ ტრაგედიად არ მიმაჩნდა იმ მომენტში თუმცა ზოგადად ის რომ გვაჯობეს ყველაფერში სიტის ფეხბურთელებმა და გუნდმა ეს თავისთავად ნათელი იყო და იგივე ვარიანტი შეგვიძლია ვთქვათ ამ შემთხვევაში დღესაც მე არ ვიცი სიმართლე რომ გითხრათ ანუ რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამაზე და რა უნდა ვთქვა ანუ აი ფაქტი არის ერთი რომ დაცვის ჩავარდნა იყო პირველ გოლზე ნუ არ ვიცი მე მიუხედავად იმისა რომ თქვათ აი პირველ გოლამდე პირველი ტაიმი შესანიშნავად თამაშობდნენ ჩემი აზრით ძალიან ბევრსაც უტევდნენ ენერგიას იგრძნობოდა გუნდში საასაც ჰქონდა რაღაცა ეს ენერგიის მოზღვავება და მონდომება და აი რაღაცნაირად იმედით ვიყავი რომ აი ეხა დაიქუხებს ბოლოს და ბოლოს ამ სეზონში დაგვიანებულად მაგრამ ნუ ამას დიდი ხანია ველოდებით უკვე ნუ ყოველ შემთხვევაში პირადად მე დიდი ხანია ველოდებოდი მიუხედავად ამისა ხო რომ აი ეს კუთხური რომ დაიდო აი რაღაცაერთ ვიცოდი რომ გაგვიტანდნენ რა მაგრამ აი მაინც იმედი მქონდა იმ თამაშის მიხედვით რა თამაშსაც აჩვენებდნენ იმედი მქონდა რომ ეს გოლი არაფერი არ იქნებოდა რა გაგვიტანეს და ოკეი რა მოხდა ეხა მაგრამ აი რაღაცაერთ დარწმუნებული ვიყავი რომ სამ გოლს ჩვენ შევაგდებდით რა ესეთი განწყობა მქონდა ბოლო ბურთიც აბსოლუტური ჩავარდნა დაცვის ჩვენ ნახეთ რომ გადმოვარდნილ ბურთზე გიბს ვაიტი იყო მთლიანად მარტო ანუ საერთოდ მარტო იდგა ტიპი შუა საჯარიმოში მეორე გოლზე იქ რაღაც შედარებები იყო იმაზე რომ არ ჩაგვითვალეს ჩვენ სიტისთან და ასე შემდეგ ის გასაგებია რაც მოხდა იქ და ამასთანაც პრეტენზიები ამ შემთხვევაში მსაჯთან და მეორე გუნდთან მეორე ხარისხოვანია და აბსოლუტურად არაფერს მომცემი არ არის იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ხედავთ იმას რომ გუნდი არ თამაშობს კარგად ეხა ზოგადად იმის თქმაა რომ მაგალითად სლოტი გამოსაცვლელია და გასაშვები არის ამას არ ვიცი მე ჯერ კიდევ ვერ დავეთანხმები მე არ მიმაჩნია სწორად რომ შუა სეზონში გავუშვათ მწვრთნელი იმისთვის რომ რაღაცა ცუდად მისდის საქმე და თან ეს მხოლოდ მწვრთნელის თემა არ არის რა აქ აშკარად არის რომ ფეხბურთელებიც ეხა ამ დონის ფეხბურთელები რაღაცნაირად უნდა ახერხებდნენ იმას რომ მწვრთნელის მინიმალური მოთხოვნები თუ რაღაცა ტაქტიკა თუ რაღაცა მაინც გააკეთონ ისე რომ ეიმფილდზე ზედიზედ არ წააგონ 3-0 არ წააგონ ფორესტთან და რომელთანაც ახლა ახალი მოსული შონდაიჩი არის თვითონაც რაღაცა კრიზისში არიან და უცებ ჩამოვიდნენ ლივერპულში და ფაქტობრივად გაგვანადგურეს და ტაქტიკურადაც აჯობა გუნდს აშკარად იმიტომ რომ იქ თავისი გეიმპლენი რაც ჰქონდა იმას ჩვეულებრივად კარგად მიიყოლენ და ევდნენ კიდევაც და იქ ჩვენ ვნახეთ მე რომ შეცვლები რაც გააკეთა შონდაიჩმა ის არ იყო მაინც და მაინც დაცვაზე და ანგარიშის შენარჩუნებაზე ორიენტირებული და თავისთავად მოხდა ისიც რომ მესამე ბურთიც გაგვიტანეს და მე კიდევ უტევდნენ და იქ რაღაცა მომენტებიც შექმნეს და რაღაც მომენტში მეგონა რომ მეოთხესაც გაგვიტანდნენ ხო და ნუ მოკლედ არ ვიცი ახლა არ ვიცი მე მართლა ისეთი ოპტიმიზმის საფუძველი ჩვენ ამ სეზონის დასაწყისში გვქონდა. არა მარტო წინა სეზონიდან გამომდინარე, არამედ იქიდან გამომდინარე თუ რამდენი ფულიც დაიხარჯა ტრანსფერებში და ის თუ რა დონის ფეხბურთელები მოვიყვანეთ. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი რომ და ყველანი დარწმუნებული ვიყავით რომ ეს ყველაფერი გაკეთდა იმისთვის რომ ჩვენ უნდა დაგვეცვა ტიტული და შესაბამისად 21-ით მოგვეგო პრემიერ ლიგა. ამის მოლოდინი აბსოლუტურად ყველას ჰქონდა ლეგიტიმური თანაც ხო? ანუ ეს რაღაცა ოცნებები ხო არ იყო? ეს იყო ამბიციური გუნდი და ამბიციური პროექტი, რომელზეც ჩაიყარა ფული და რომელშიც რესურსები ანუ არის, ეს რესურსიც არის ხა.
ვერ ვიტყვით იმაში რომ ვინმე გვაკლდა ან არ გვაკლდა ან რაღაცა ისეთი ის იყო რა ქვია დანაკლისი რომელმაც რაღაცნაირად გამოიწვია ის რომ გუნდი ვერ აეწყო ან ვერ ითამაშა ან რაღაცა იმ თემაზე ქონა გათვლა რაღაც სუსტ წერტილში სადაც ვიღაცა გვაკლდა და ვერ ამოავსო ეს სუსტი წერტილი და მაგედან შეგვიტიეს არაფერი მსგავსი არ ყოფილა გუნდი არის საკამარისი რესურსების მქონე რომ იმისთვის რომ ეს თამაში მოეგო და უკვე აი ეს დაესრულებინა აი ეს წარუმატებელი სერია თამაშებისა რაც ქონდა პრემიერ ლიგაში და უკვე დაეწყო ნელ-ნელა რაღაცა განაცხადის წამოყენება ამ სეზონთან დაკავშირებით ის რომ ოკეი რაღაცა გავიგეთ ვიფორთხიალეთ ცოტა და ეხლა ცოტა დრო არის რომ აზრზე მოვიდეთ და აქ ამ შემთხვევაში მე არ ვიცი ეხლა აი დაახლოებით უკვე 67 წუთზე მე უკვე დარწმუნებული ვიყავი რომ ეს თამაში წაგებული იყო არა და მანამდე იყო თამაშები სადაც ცუდად თამაშობდით მაგრამ აი მაგალითად ნიუკასლს რომ მოვუგეთ გასვლა მან თქვი რომ 8 წუთი რომ დაამატეს ვიცოდი რომ მოვიგებდით მეთქი რა იმიტომ რომ ჩანდა აი მიუხედავად იმისა რომ რაღაცა ისეთი თამაში იყო რომ ტოლს არ გვიდებდა ნიუკასლი არაფერში მაინც ვიყავი დარწმუნებული რომ ესეთი რაღაცა მოხდებოდა და იქ თქვათ ჩვენ სეზონის დასაწყისში რაღაცა თამაშები იყო რომელზეც ვიცოდით და ოპტიმისტურად ვიყავით განწყობილები რომ ბოლომდე თამაშობდა გუნდი და ბოლომდე შედეგს დებდა 77 წუთზე აი რომ უყურებდი რომ 77 წუთზე 2-0-ს რო ეხა ლივერპული ენფილდზე აგებს და ესე თამაშობენ აი ეს ჟინი და სურვილი თუ რაღაცა რაც იყო პირველ ტაიმში საერთოდ აღარაფერი აღარ იყო იმისგან დარჩენილი მე უკვე ხელი ჩავიქნიე მაგ თამაშზე რა ხო და არ ვიცი მეგობრებო ერთადერთი ერთი რაც შემიძლია ვთქვა არის ის რომ სლოტს მე მაინც არ გავუშვებდი ჯერჯერობით და მე ვაცდი აუცილებლად სეზონის ბოლომდე იმიტომ რომ მაინც და მაინც არ მიმაჩნია ის რომ თლად მწვრთნელის ბრალია ის რაც ხდება გუნდში არ არის ეს მაინც და მაინც მწვრთნელის ბრალი იქ ფეხბურთელები აშკარად არის რომ ვერ აკეთებენ რაღაცას. თან ეხა ამ კაცსაც ვერ დავწამებთ ჩვენ იმას რომ ან შემტევ ფეხბურთს არ თამაშობს, ან რაღაცა ისეთი არის, ხო? ჩვენ ვნახეთ რომ მცხველი გამოიყვანა და თავდასხმელი შემოიყვანა და ბოლომდე ცდილობდა რომ გოლი ისეთი შემადგენლობით ითამაშა თამაშის ბოლომდე, რომ შემტევი უნდა ყოფილიყო და აი რაღაცნაირად უნდა გადაეულოთ და მიეჯაჭვათ ეს ხო ანუ ჩვენ ხო ზოგადად მიჩვეულები ვართ იმას რომ ესეთ სიტუაციაში ჩავარდნილი ლივერპული ზოგადად არის ხოლმე რომ ესე იგი აი ის რო ყოფილიყო რაღაც 37 დარტყმა ქონდათ კარში და ვერ გაიტანეს კიდე რაღაცნაირად გავიგებდი მაგრამ აი არისო რა ხელი ჩაქნეული მქონდა უკვე როგორც აღვნიშნე 77 წუთისთვის უკვე ამ თამაშზე იმიტომ რომ არისო ეს რა ანუ აი იქ უკვე და ჩვენ მეორე გოლი რო გაგვიტანეს მე-60 წუთამდე უნდა დაეკამბექებინა ამ გუნდს თავისი რესურსითაც და იმის გათვალისწინებით თუ რაც ხდება მთელი სეზონის განმავლობაში. უნდა ეთქვა რომ ოკეი, რაღაცა ცოტა აზე მოვიდეთ 2-0-ს ვაგებთ ენფილდზე იმას ნოტინგემ ფორესტთან და რაღაცა გავაკეთოთ ეხა და უნდა გადაეულოთ, მაგრამ ნუ ვერ გადაუვარეს. არ ვიცი მე რა ხდება, არ მაქვს ახსნა, მართლა არ მაქვს ახსნა არაფრის ის რომ არ რაღაცა ტაქტიკა არ მუშაობს ან რაღაცა ესეთი არ მგონია ეს. მაინც და მაინც რაღაცა ესეთი სტრატეგიის ან ტაქტიკის ან რაღაცა ესეთი რაღაც ტექნიკური პრობლემა არ მგონია ეს გუნდისთვის რესურსის პრობლემაც იდეაში არ არის არა ხო ალბათ იცი როგორი რაღაც არის ეს რესურსი და ეს გუნდი როგორ უნდა მოარგო რაღაცას აი ალბათ მაღაზია რა და ამაში თავისი ბრალეულობა თავისთავად აქვს მწვრთნელს მაგრამ როგორც აღვნიშნე ბოლომდე მისი ბრალი არ მგონია ეს სიტუაცია ჩემი აზრით აქ ფეხბურთელებსაც აქვთ ძალიან დიდი როლი სათამაშო თავისი არ ვიცი
ძალიან უკმაყოფილო ვარ აბსოლუტურად ყველათი ვერავის ვერ გამოვყოფე ხა თან აი ისე რომ თქვა ამან არის ის რა გააკეთა ის არ გააკეთა უღიმღამო თამაში იყო აბსოლუტურად ყველასგან ანუ იმაზეც ვერ ვიტყვი რომ ვიღაცამ რაღაცა კონკრეტული შეცდომა დაუშვა გარდა იმისა დაცვაში იყო საშინელი თამაში როგორც აღნიშნეთ ანუ კიდევ კუთხურიდან ჩამოაწოდა ცარიელ მურიოს მიუვიდა დაარტყა გაიტანა ფლანგიდან შემოგვიტიეს დაარტყა გადმოგდებულ ბურთზე გიბზვაითი მარტოა დაარტყა გაიტანა არ ვიცი სემენიოს ყიდვა უნდათო იანვარშიო და ნუ რას გვიშველის ეხა სემენიო დაც იმაში რა ქვია თავდასხმაში არ არის პრობლემა მშვენიერი თავდასხმაში არანაირი პრობლემა არ აქვს რეალურად სახელებით და ნომინალურად რომ შეხედო არც იდეაში ხო ანუ პერსონებამდე რომ დაიყვანო როგორც ესეთი არც ერთ ნაწილში არ აქვს პრობლემა ხო აი კერკეზზეც ვერ ვიტყვი ხა იმას რომ მაგისი ბრალი იყო როგორც წინა თამაშებში რაღაცა საბოლოო ჯამში მთელმა გუნდმა არ ივარგა დღევანდელ თამაში და წინა თამაში კიდე სიტისთანაც იგივე სიტუაცია იყო თუმცა იქ რაღაცა კიდე მაინც უფრო მეტად ჩანდა რა რომ აი იყო რაღაცები იქ უბრალოდ ну გვაჯობა რა იქ სიტიმ ყველაფერში აბსოლუტურად და დოკუმ რა ვიცი აი გვათრია რასაც ქვია და ბრედლიც ზედ მიაყოლა იმ კომენტარის ავტორს მინდა უთხრა არ ვიცი ხა ისი ფანი არის ჩვენი არის თუ სიტისი იყო და ნიშნის მოგებით დამიწერა ეგ რო დოკუზე და ბრედლიზეც გითხარიო და ნუ ჰაგეუნებით რომ რაც ვინისიუს დამართა ბრედლიმ ორი იმდენი დამართა დოკუმ მერე ბრედლის ხო და აი მაგ მდგომარეობაში იყო დღევანდელი ლივერპული ოღონდ იმიტომ კი არა აი თვითონ რაღაც არ ვიცი მართლა არც იმაზე შემიძლია ვთქვა რომ რა შეიძლება იყოს ამისი წამალი აი ფიქრობ მართლა რა რომ სადა ეხა მე დარწმუნებული ვარ ხო იმაზე ვერავინ ვერ დაგვაჯერებს და ვერავინ ვერ იტყვის იმას რომ ან გუნდი არ ნერვიულობს ამ თემაზე და არ ფიქრობს ან სამწვრთნელო შტაბი არ ნერვიულობს და არ ფიქრობს ამ ყველაფერზე რაც ხდება ხო ვერავინ ვერ დამაჯერებს იმას რომ მაგალითად ისაკს ყველაზე მეტად არ უნდა რომ გოლი გაიტანოს ბოლოს და ბოლოს პრემიერ ლიგაში ლივერპულის მაისურით და ყველა დაადუმოს და გააჩუმოს და რაღაცა მაგრამ აი არ ვიცი არც ისაკიც არ ჩანდა თითქოს არ ვიცი ხო და ერთი რაღაცა ის VAR-ს რო გაგვიუქმეს მეორე გოლი ჩემი აზრით არ ვიცი ხა მე რამდენჯერმე ვუყურე მაგ მომენტს და იქ ხელით თამაშზე არ შეიძლება მეუცდები და რაღაცა ვერ დავინახე კარგად მაგრამ 4-0 თავისუფლად შეიძლებოდა რომ ყოფილიყო ეს თამაში ის ფურთი რო არ გაექმებინათ და მე მგონი რომ მაინც და მაინც არ იყო გასაუქმებელი და რომ მოგვეღო პრინციპში არც მაგაზე არ მექნებოდა პრეტენზია, იმიტომ რომ იმდენჯერ დაგვჩაგრეს ამ სეზონში იყო მომენტები, დაგვჩაგრეს, ნამდვილად იყო ასეთი მომენტები, რომ დავიჩაგრეთ საჯების მხრიდან და არასწორი გადაწყვეტილების მხრიდან და ამან იქონია, ხო, ეგ პენალტი დაგვიდეს ვირჯილზე მაგალითად წინა თამაშზე, არა და იმის წინაზე, იქ ხო, ჯარიმა რო იყო და მე პენალტად რო გადააქციეს მერე იყო შენ ხარ ჩემი ბატონი და ბურთი გაგვიუქმეს ასევე ვირჯილის რომელიც არ იყო გასაუქმებელი ჩემი აზრით მაგაზე ორად არის გაყოფილი აზრი და მე მგონია რომ არ იყო გასაუქმებელი იმიტომ რომ დონარუმა ხედავდა იქ დარტყმის პროცესს და რო გადახტა მაგ დროს არც მოეფარა იმას აქ რა ქვია ჩაიქცია ძალიან კარგად ხედავდა ბურთის დარტყმის მომენტსა და ბურთის მიმართულებასაც და ამღები რო ყოფილიყო აიღებდა მაგ ბურთს მაგრამ ნუ და ჩემი აზრით მაგას გავლენა ექნებოდა ნამდვილად იმ თამაშზე ერთი რომ დამთავრებულიყო პირველი ტაიმი დარწმუნებული ვარ რომ სხვანაირი შედეგით დამთავრდებოდა ის თამაში მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის და დღევანდელი თამაშიც ეს არის და არ ვიცი მართლა მე ძალიან დიდი იმედი მქონდა ისეთი კალენდარი ეხა ისეთი გვაქვს და ფორესტით მე მეგონა რომ მინიმუმ აი ეს 21 ქულა მე მეგონა რომ ჯიბეში გქონდა მომდევნო თამაშებზე არ ვიცი
არ ვიცი მართლა. ეხლა რაღაცეების ტაქტიკურად და ისე განხილვა რა უნდა განვიხილოთ აქ. ყველაფერი ცხადია თითქოს იმითი რომ გუნდი ბუნდოვნად თამაშობს. აი ეგ არის ცხადი რეალურად რა, იმიტომ რომ მართლა არ ვიცი. არ ვიფიქრებ კიდე ამ თემაზე, აუცილებლად დავждები, ახალ გავაანალიზებ ეგ სხვა ექსპერტებსაც უყურებ და იმათ აზრებსაც გავაანალიზებ და რაღაცა აზრს გამოვიტან და ნახოთ რა, არ ვიცი, მართლა ხელები მაქვს აწეული და გავიგე რა ხდება. მაგრამ ალბათ რაღაც მომენტში შეიძლება რომ შევეგუოთ იმ თემას, რომ ოკეი რა, ეს სეზონი არ გამოვიდა. არ ვიცი. თქვენი აზრიც მითხარით ბატონო.